უწყებათაშორისი კომისია ჯანდაცვის სამინისტროს რეკომენდაციით მიმართავს კომისიის განცხადებით არასამთავრობო ორგანიზაციებსა და პოლიტიკური პარტიებთან შეხვედრისას მათმა ნაწილმა ყურადღება სოციალური დახმარების შეჩერების შემთხვევებზე გაამახვილა, სადაც ისინი ამ გადაწყვეტილების მოტივად მოქალაქეთა პოლიტიკურ აქტივობას ასახელებენ. კომისია რეკომენდაციას აძლევს ჯანდაცვის სამინისტროს წინასაარჩევნო პერიოდში შეაჩეროს სოციალური დახმარების ბაზაში დარეგისტრირებულ მოქალაქეთა სოციალური მდგომარეობა. განათლების სამინისტროს გენერალურმა ინსპექციამ გამოკვლევა დაიწყო. ამის საფუძველზე ხარაგაულის რესურსცენტრმა დატოვა თანამდებობა. ჩვენ მზად ვართ, რომ შემდგომშიც უწყებათაშორისი კომისიასთან მჭიდრო თანამშრომლობა გავაგრძელოთ.